იმის გამო რომ ჩვენ მომოვალწინა შემოვიტეთ ახალ სტანდარტებს, რეალ თვითონ სადაზღვაო კომპანიები ააშენებენ რაიონებში 15-25 საწოლიან საავადმყოფოებს, კლინიკებს, იმისათვის რომ მათი მენეჯმენტი კიდე უფრო გაუმჯობესდეს. ამ სტანდარტის დაუკმაყოფილებლობის შემთხვევაში ვერ მიიღო სადაზღვაო კომპანია სხვაგან სხვა საავადმყოფოში სახელმწიფოს მიერ დაზღვულ ადამიანს. იქნება ეს აქ კონსორციუმი ბლოკ ჯორჯიასთან, იქნება ეს სხვა სადაზღვაო ინდუსტრიის მიერ გამოთქმული სურვილი რომელიმე რაიონში რამე გააკეთოს, ეს მათი ასე ვთქვათ, უფლება არის, ჩვენ ვუბრალოდ ვუძახით, რომ სახელმწიფო არ გადაიხდეს ფულს ცუდ მომსახურებაში.